დაუვიწყარი სახეები, ასე ქვია, გამოფენას, რომელიც ფონდსაც ავიდან ხარიტონ ნახვედიანის სახელობის მუზეუმმა გამოფინა. მუზეუმის დაცული 200-მდე სკულპტურული ნამუშევრიდან საგამოფენო დარბაზში დღეს მხოლოდ 35-მდე ექსპონატი გამოიტანეს. ნამუშევრების ავტორები ძირითადად აჭარაში მოღვაწე მოქანდაკეები არიან, მათ შორისაა მამუთ ბულქვაძის, რევაზ კალანდარიშვილის, ტერენტი ჭანტურიას და სხვა ხელოვანების 20 საუკუნის 20-იანი წლებიდან 60-იან წლებამდე შექმნილი ნიმუშები. ნამუშევრები ძირითადად რევოლუციის შემდგომ პერიოდს, სამამულო ომის თემატიკასა და სოციალისტურ აღმშენებლობას ასახავს. თითოეული ექსპონატი ორიგინალია, გამოფენა 10 დღეს გაგრძელდება. საცავებში არის უამრავი მასალა, რომელიც ჯერ კიდევ არ უნახავს ჩვენს მოსახლეობას. ამიტომ მუზეუმი ეტაპობრივად ყოველთვის გეგმიურად ახდენს ამ ნივთების ექსპონირებას ექსპოზიციაში, რათა ხელმისაწვდომი დარჩეს ხარისათვის, თუ რაოდენ ისტორიას იტევს ჩვენი მუზეუმი. გამოფენილი გვაქვს ჩვენ ნეფედოვ ერზიას ნამუშევრები, ერთი არის მოხდა ექსპოზიციაში დღეს გამოფენაზე მხოლოდ, ხოლო დანარჩენი ექვსი ქანდაკება არის ფონდსაცავში. ვერ მოხერხდა ამოტანა იმისათვის, რომ ძიმეებია და არის შესრულებული მარმარილოსა და ტუფის ქვისაგან. ღირებულება ამ ქანდაკებების ძალიან დიდია, იმიტომ რომ ყველა არის ორიგინალი. ორიგინალი არის და ადგილზე მცხოვრები. ჩვენი ბათუმელი მოქანდაკეების ნამუშევარია. ზოგი მუზეუმის დირექტორის ბატონ ხარიტონ ახვლედიანის შეკვეთითაა გაკეთებული. საბაზოზე იქნა ჩამორთმეული ლომი, ვეფხვი და მხედარი ცხენზე ამხედრებული. ეს ძალი გაქონდათ საბაჟოდან, რა ტიკვარია და რა თქონდა, და დღეს ჩვენს მუზეუმს ამშვენებს.